აგრძელებთ საუბარს ქართულ გვარებზე. შეგახსენებთ, რომ აქ ეკრანზე მითითებულია ჩვენი სტუდიის ტელეფონის ნომერი და ყველა ჩვენს ტელემაყურებელს საშუალება აქვს დაგვიკავშირდეს, ჩაგვაწერინოს თავისი გვარი, თავისი ან ვისიც უნდა ვისი გვარი საინტერესებს, ჩაგვაწერინოს გვარი, რომლის შესახებაც მოვიძიებთ მასალას და გესაუბრებით გზადაგზა შემდეგ გადაცემებში. ახლა ვაგრძელებთ იმ გვარების შესახებ საუბარს, რომლებმაც გთხოვეს წინა გადაცემებში. აი, თხოვნა იყო გომელაურთა გვარის შესახებ გვესაუბრა. ეს გვარსახელი ფორმით, ჟღერადობით წააგავს აღმოსავლეთ საქართველოს მთიანეთში გავრცელებულ გვარებს, გომელაური. ეს ური დაბოლოება ძირითადად ხდება ხევსურეთში, ფშავში, თუშეთში, გუდამაყარში, ხევში, მთიულეთში. მაგრამ ამ შემთხვევაში საქმე გვაქვს კახურ გვართან, კახელები არიან გომელაურები, აზნაურები. უფროსურად ქიზიყელი აზნაურები არიან და უამრავ საბუთში არიან ნახსენები. ოდენობით ეს გვარი 450-ს უახლოვდება ოდენობით. განსახლებულია ძირითადად ქიზიყში და სხვადასხვა ადგილებში, ქალაქებში, რა თქმა უნდა, თბილისში უმეტესი ნაწილი, 9-ზე მეტი თბილისში ცხოვრობს. ეს გვარი იხსენიება აი ცნობილი გეორგიევსკის ტრაქტატის თავადაზნაურთა სიებში. იქ თანდართული სია იყო ამ ხელშეკრულებასთან ერთად, ესეთი სიაც შედგა, სადაც ქართველი თავადების და აზნაურების გვარები იყო ჩამოთვლილი და აი იხსენიება გომელაური კახეთის აზნაურშვილთა რიცხვში სახასო აზნაურებად. არის მოსაზრება, რომ გომელაური შეიძლება თვითონ გვარსახელის ფორმა არის სახეცვლილი. რამდენადაც ძველ საბუთებში ძალიან ხშირად ხდება გვარის ფორმა ესეთი ღომელაური, ღ პირველი ასო. ღომელაური, ღ და გ მონაცვლეობენ ხოლმე, ხდება ასეთი უამრავ გვარსახელში ასეთი ცვლილება მომხდარი. და ვერ გამოვრიცხავთ, რომ ის გომელაურები, რომლებიც ძველ საბუთებში იხსენიებიან, მათი შთამომავლები დღეს გომელაურებად იწერებოდნენ. ნაწილი მაინც ვერ გამოვრიცხავთ. თუმცა ამას ყველაფერს კვლევა უნდა და ნახოთ რა გამოჩნდება. ჩვენ ახლა მაინც ზედაპირულ ინფორმაციას გაწვდით, სად და რამდენად ხშირად იხსენიება ეს გვარი. გამოკვლევა სულ სხვა მუშაობა, სულ სხვა სიღრმეა. აქ თვეობით მუშაობთ ხოლმე, აქ სად ერთ კვირაში მოძიებული თუ რამდენიმე დღეში მოძიებული მასალა და სად თვეობით მუშაობის შედეგს რომ დავდებთ, ის უკვე ის იქნება მართლა საფუძვლიანი კვლევის შედეგი. 1820 წლის მონაცემებით სოფელ მირზაანში, ქიზიყის სოფელ მირზაანში იხსენიება მღვდელი იოსებ გომელაური. დიახ, ასევე მღვდელი ზაქარია გომელაური. ამ სოფელში აზნაური გომელაურები, აზნაურის წოდებით იხსენიებიან რამდენიმე ოჯახი. ასევე მამულები, გომელაურთა საგვარეულო მამულები ძირითადად მირზაანშია ფიქსირებული. განსაზღვრულია იქ ფართობები და გადასახადები და ყველა ეს დაწვრილებითი ინფორმაცია არსებობს ჩვენ საბუთებში. თელავის მხარეშიც არიან, ახმეტის მხარეშიც არიან გომელაურები, იხსენიებიან სხვადასხვა საბუთებში და რამდენადაც ეს გვარი იყო სოციალურად აქტიური გვარი, უამრავი საბუთია, სადაც გომელაური ამა თუ იმ ფორმით იხსენიება. აი, კვლავ სასულიერო პირი ხდება 1804 წლის მონაცემებით ხელნაწერთა აღწერაში
სხვადასხვა. ეს სიტყვა ძალიან ბევრს თუ რამდენიმე ათეული საბუთი არის, რომელიც გომელაურებს შეეხება. გომელაუროვის ფორმითაც ხდება, აქაც არაფერი არ უნდა გაგუკვირდეს, მე-19 საუკუნეში მრავალ ქართულ გვარს ოვი დაბოლოება დაუმატეს, მეთუმეტეს აზნაურის გვარებს, რომლებიც რუსულ საბუთებში ხშირად იხსენიებოდნენ, ხან თანამდებობებზეც ინიშნებოდნენ და ამის გამო ასეთი ფორმითაც ხდება. საკმაოდ მრავალრიცხოვანი ინტელიგენცია ყავს გომელაურების გვარს, ნიჭი ტრიალებს ამ გვარში და ჩანან მეცნიერების და კულტურის სხვადასხვა სფეროში. სამხედრო სამსახურს რაც შეეხება, გომელაურები ქუდზე კაცად, აზნაურული წესით, ქუდზე კაცად გამოდიოდნენ კახეთის სამეფო ლაშქრის მოწინავე სადროშოში. მოწინავე სადროშო კი მოგეხსენებათ, ის სადროშოა, რომელიც პირველი შედიოდა ბრძოლაში და ბოლო გამოდიოდა და მსხვერპლდა უამრავი მსხვერპლი იყო ხოლმე სწორედ მოწინავე სადროშოში. და ეს თვირთი გომელაურებმა ზიდეს ისტორიის განმავლობაში, სხვა აზნაურულ გვარებთან ერთად, ქიზიყელებთან ერთად. თხოვნა იყო გვესაუბრა დუმბაძეთა გვარის შესახებ. ეს გვარი უზარმაზარი გვარია თავისი ოდენობით, დიდგვარიანებში გადის. 6600 სულს აჭარბებს რაოდენობით. და სოციალური მდგომარეობითაც ეს გვარი იყო აზნაურებადაც გურიაში, აზნაურის წოდებით ხვდებიან და აჭარაში აღას და ფაშას ესეთი ტიტულებით ხვდებიან. უნდა ითქვას, რომ აჭარაში ბევრად მეტი დუმბაძე ცხოვრობს, ვიდრე გურიაში. აი 6600 სული ვთქვით. რაოდენობა საქართველოში დუმბაძეების და აქედან 5300 თითქმის აჭარაში ცხოვრობს, აჭარელი დუმბაძეები არიან. და დაახლოებით 650 სული დუმბაძე ცხოვრობს გურიაში. ბევრად ნაკლები. გურიაში ჩოხატაურის მხარეში ცხოვრობენ დუმბაძეები და აქ აზნაურის წოდება ქონდათ. და ხაი სოფელი ზენუბანი გახლავთ ჩოხატაურის რაიონში, სადაც დუმბაძეები დღესაც ცხოვრობენ. ჩვენი ცნობილი მწერალი ნოდარ დუმბაძე წარმოშობით აქედან იყო, მისი სანათესაო დღესაც იქ ცხოვრობს. დიახ, და აი ნაწარმოებებში აისახა გურიის ეს მხარე. აჭარაში მრავლად არიან და უამრავ საბუთში იხსენიებიან, სადაც მაჰმადიანები იყვნენ, რა თქმა უნდა, არა მარტო დუმბაძეები, აჭარის მოსახლეობა მოგეხსენებათ. მაჰმადიანები იყვნენ და ამ ოსმალეთის წესების შესაბამისად ისინი ფლობდნენ აღას წოდებას, რაც ეთანაბრება ქართულ აზნაურის წოდებას. სიმართლე გითხრათ, ბეგებად არ შეხვედრია დუმბაძის გვარის წარმომადგენელი აჭარაში, თუმცა ხვდება ესეთი უცნაური ინფორმაცია. აი რუსეთ-ოსმალეთის ომის დროს, მორიგი ომის დროს, უამრავი ომი მოხდა რუსებსა და ოსმალებს შორის. 1854 წლის 28 მაისს გაიმართა საკმაოდ ისეთი მნიშვნელოვანი ბრძოლა სოფელ ლესასთან გურიაში. და აი ამ ბრძოლა რუსებმა ძლიეს ოსმალებს და დაჭრილთა შორის აღმოჩნენო დავით გურიელი, გურიის მთავართა შთამომავალი, რომელიც ოსმალთა მხარეს იბრძოდა რუსების წინააღმდეგ, და რაშიდ ფაშა დუმბაძე, ესეც ოსმალთა მხარეს იბრძოდა რუსების წინააღმდეგ. აი ფაშად იხსენიება დუმბაძე.
ხო, ну, რა თქმა უნდა, ის მაჰმადიანი იყო და იბრძოდა ოსმალების მხარეზე. იახ. შემდეგ უკვე 1912 წელს, როდესაც დადგა საკითხი აჭარაში წოდებების საკითხის მოგვარების, რამდენიმე დუმბაძეთა რამდენიმე ოჯახმა, სხვადასხვა სოფლებში მცხოვრებმა დუმბაძეებმა შეიტანეს ამისათვის საგანგებოდ შექმნილ კომისიაში განაცხადები, რომ ისინი იყვნენ აღები და მოითხოვდნენ რუსული კანონებით გაეთანაბრებინათ ისინი აზნაურის წოდებასთან. და ზოგ ოჯახს მისცეს თანხმობა და ზოგ ოჯახს უარი ეთქვა ამა თუ იმ მიზეზის გამო. ეს კომისია უკვე, ამ კომისიამ უმრავლესობას უარი უთხრა. ეს უკვე მეოცე საუკუნეში ხდება, 1912 წელს. დიახ. და მანამდე 1850 წელს, როდესაც მთელ საქართველოში ოჯახთა სიები შეადგინეს თავადების და აზნაურების, იქ 9 ოჯახი მოხვდა დუმბაძეთა გვარის აზნაურთა შორის. ესენი გურული დუმბაძეები იყვნენ, 9 ოჯახი. და უამრავი საბუთია დუმბაძეებზე, ბევრია მასალა აქ მოტანილი გვაქვს. ბევრგან იხსენიება ეს გვარი სხვადასხვა შინაარსის საბუთებში. აი, ცნობილი წარმომადგენელი ამ გვარის მე-17 საუკუნეში იყო მიტროპოლიტი იაკობ დუმბაძე, რომელიც იყო თეოლოგი, რომელსაც აქვს ლიტერატურული მემკვიდრეობა დარჩა სამეცნიეროც და ცნობილი სასულიერო მოღვაწე იყო. მის შესახებ გვხვდება ესეთი ჩანაწერი 1647 წლის ქორონიკონსა ტ.ლ.ე. ასე იწერებოდა ხოლმე მაშინ თარიღი, ეს შეესაბამება ციფრებს. 325 წელი ქართული ქორონიკონით იქ მოქცევებით ითვლიდნენ ხოლმე და ქრისტიანული წელთაღრიცხვით 1647 წელია. აი ამ წელსო ქრისტიანე და ღვთის მოყვარე შემოქმედელად ეკურთხა ბატონი იაკობ ღმერთმა ღირს ყოს მარჯვენით ნაწილსა წმიდათასა. ეს სასულიერო პირის ჩანაწერია ბერის ალბათ რომელიღაც მონასტერში. აი შემოქმედის ეპისკოპოსად, შემოქმედელი, იაკობ შემოქმედელი, ასეც უწოდებდნენ ხოლმე, ასეა ცნობილი ეს პიროვნება. იახ. ყავდათ სამხედრო მოღვაწეები, გენერლები ყავდათ დუმბაძეებს. იქით თუ ფაშა იბრძოდა ოსმალების მხარეს, აქეთ გენერლის ხარისხით რუსის ჯარში იბრძოდნენ დუმბაძეები ოსმალთა წინააღმდეგ და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ჩვენ რომ დუმბაძეების გვარს მოუკიდოთ ხელი და დავიწყოთ კვლევა, ასევე ძალიან დიდი მოცულობის გამოკვლევა გამოვა, იმიტომ რომ მასალა საკმაოდ ბევრია. თითოეული ამ ბარათის უკან დგას გარკვეული ინფორმაცია, დოკუმენტი და იმ დოკუმენტების შესწავლა და მერე კომენტარების გაკეთება იმხელა მას მოითხოვს. ფართობს ალბათ, რომ ციგნი გამოვა დიდი მოსულობის. თხოვნა იყო გვესაუბრა წივილაშვილთა გვარის შესახებ. წივილაშვილი ამ გვარის წარმომადგენლები სხვათაშორის იწყებენ მზადებას დალოცვისთვის, იყვნენ მოსული სამების ტაძარში და რაღაც ორგანიზებული ფორმით იწყებენ ამ საქმეს. გვარის წარმომადგენლები შეხვდნენ ერთმანეს და რაღაც ისე კარგად იწყებენ. დიახ, წივილაშვილი საშუალოზე მეტი ოდენობის გვარია, 500 სულს აჭარბებს მათი რაოდენობა. განსახლებული არიან შიგნით კახეთში უფრო მეტი რაოდენობით, არიან თიანეთის მხარეში, ერწოში,
არიან ქართლში, არიან იმერეთშიც და ეს საკმაოდ გავრცელებული გვარი ჩანს. წივილა კაცის სახელია, ეპონიმური ტიპის გვარსახელია. შეიძლება მეტსახელია და აი აქვთ ესეთი ზეპირი გადმოცემა, რომ თითქოს ძმები ყოფილან წივილა და შიო. ერთად მოსულან, სადღაც შიდა ქართლიდან მოსულან ერწოში. შიო მღვდელი გამხდარა, შემდეგ წივილასგან მოდიან წივილაშვილები, შიოსგან მოდიან შიო მღვდლიშვილები. თითქოს აი ეს ძმათაგან განშტოვდა ეს ორი გვარი, ძმათა შთამომავლები არიან. სხვა გადმოცემით, თითქოს შიო მღვდლიშვილი უფრო ძველი ფორმაა, ძველი გვარია და შიო მღვდლიშვილების ერთ-ერთ განშტოებას დაერქვა წივილაშვილთა გვარსახელი, შეერქვა ერთ-ერთ შტოს. სანამ საბუთებში არ ჩავღრმავდებით, ვერ დავადასტურებთ ვერც ერთ ამ გადმოცემას. ზეპირი გადმოცემა ასეთია. ასეთი ვერსიები არსებობს. ასახელებენ სოფელ საღდრიონს ერწოში, საიდანაც ნაწილი ამ გვარის გადასახლებულა სოფელ ჭურჭელაურებში, ეს თიანეთის მახლობელი სოფელია. შიგ თიანეთშიც მცირე რაოდენობით არიან. აი აქვთ ასეთი გადმოცემა, რომ შიდა ქართლის ძლიერი სალოცავი გერისთავის წმინდა გიორგი, სადაც ალბათ მთელი შიდა ქართლი გროვდებოდა ხოლმე, ეხლა ოკუპირებულ ზონაში მოექცა ეს დიდი სალოცავი და ამის საშუალება აღარ ეძლევა ჩვენს მოსახლეობას. მაგრამ თავის დროზე აქ მთელი ქართლი გროვდებოდა ხოლმე. აი წივილაშვილებს, თიანელ წივილაშვილებს აქვთ ხსოვნა, რომ იქ დადიოდნენ მათი უფროსი თაობის წარმომადგენლები, იქ დადიოდნენ სალოცავში. ესეც მეტყველებს იმაზე, რომ ქართლიდან უნდა იყოს ერწოში გადმოსახლებული ეს შტო. არის ასეთი ინფორმაციაც, რომ თითქოს გერისთავის წმინდა გიორგის ნიშია გადმობძანებული ერწოში და იქაც საღდრიონში წმინდა გიორგის სალოცავი უდგათ. დიახ. საინტერესოა, რა გამოჩნდება შიო მღვდლიშვილთა გვარის მასალებს, რომ ჩავხედოთ და მოვიძიოთ, მათ რა გადმოცემები აქვთ, რა კავშირი აქვთ გერისთავის სალოცავთან. დიახ. ძველი ხსენება ამ გვარის ხდება 1699 წელს, მე-17 საუკუნის ბოლოს. სოფელ ხოდაშენში, ეს სოფელი თელავის მხარეშია და ამ სოფელში დღესაც ცხოვრობენ წივილაშვილები. საინტერესოა, რომ იმ ძველ საბუთში წივლაშვილი წერია, წივლაშვილი. დღეს წივილაშვილები ცხოვრობენ ამ სოფელში. აქ იხსენიება ეს გვარი, ამ გვარის ორი ოჯახი, ვარსი მე და ოქროპირ წივლაშვილები შეყვანილი არიან სვეტიცხოვლის ყმათა ნუსხაში, საკომლოების ნუსხა შედგენილი, ანუ საეკლესიო გლეხები ყოფილან და 1699 წელს უკვე ფიქსირებულია ეს გვარი შიგნით კახეთში. ხვდება ქარელის მხარეში ეს გვარი სხვადასხვა კამერალურ აღწერებში, ხვდება ქვემო ქართლში სხვათა შორის 1721 წლის აღწერაში, მოწინავე საძროშოს აღწერაში ეს გვარი უკვე ნახსენებია ქვემო ქართლში. აი შიდა ქართლში და ქვემო ქართლში ამ გვარის ხსენება გვაფიქრებინებს და არის ასეთი მინიშნებების და ზეპირი გადმოცემა, თითქოს ქართლში ამ გვარის წარმომადგენლები ჯავახეთიდან გადმოსულან თითქოს და აქაც გასაგურვი არაფერია. უამრავი გვარია ქართლში, შიდა და ქვემო ქართლში, სწორედ ჯავახეთიდან გადმოსულები მაჰმადიანთა მოწოლის შედეგად. ვერც იმას გამოვრიცხავთ, რომ გვარში იყოს მრავალ ძირიანობა. ამას ყველაფერს გვაჩვენებს
შემდგომი კვლევა თუ მოუკიდეთ ამ გვარს ხელი და მე მგონი ეს გვარი მოწადინებულია რომ წიგნად გამოიცეს გვარის ისტორია ალბათ გამოჩნდება. აი იმერეთშიც ხდება აღსარების მთქმელთა სიებში წივილაშვილთა გვარი. აი აქაც ალბათ ქუთაისის არქივშიც იქნება მოსაძიებელი და ასე შემდეგ. საინტერესო ინფორმაცია. ახლა გვანიშნებენ რომ ჩვენი დრო შეუმჩნევლად ესე დასასრულს მიუახლოვდა და მე მინდა გამოვაცხადო ერთის მხრივ ის რომ შემდეგ კვირას 30 იანვარს არა 27-ში უძევს კვირა დღეს მოკლედ კვირა დღეს დაილოცება უშხვანთა გვარი ეს გვარი უკვე მომზადებულია თავისი ხატით თავისი იმ წესებით რასაც საპატრიარქო ქვეყნებს იმ პირობით მომზადებულია და ორგანიზებულად წარდგება დასალოცად და ვინც ახლა გვისმენს ამ გვარის წარმომადგენლები უშხვანები გთხოვთ შეატყობინოთ თქვენს თანამოგვარეებს რომ დალოცვის დღეს ამ დროისთვის ყველა საქმის კურსში იყოს. დასასრულს მინდა გაცნობოთ, რომ ყველა ის პიროვნება, ვისაც სურვილი აქვს თავისი გვარი წარადგინოს დასალოცად პატრიარქის წინაშე, შეგიძლიათ მობრძანდეთ ხოლმე შაბათობით სამების ტაძარში. 10 საათზე წირვატარდება ხოლმე ხარების ტაძარში დაბლა სართულზე და 12 საათზე კრება ტარდება ხოლმე, ამ კრებას და წირვას უძღვება დეკანოზი ანდრია ჯაღმაიძე, რომელიც აგიხსნით ყველაფერს, როგორ უნდა მოემზადოს გვარი დალოცვისთვის და მასთან დგება დასალოცი გვარების სია და აი ამ თანმიმდევრობით ჩაეწერებით და თქვენი გვარიც დაილოცება. ამ კრებას მეც ვესწრები ხოლმე ყოველ შაბათს, შეგიძლიათ მობრძანდეთ და გვარებზე იქაც შეიძლება ვისაუბროთ. ჩვენი გადაცემა დასასრულს მიუახლოვდა, მადლობთ ყურადღებისათვის.